გამარჯობათ მეგობრებო, ყველას მოგკითხვა ბედნიერება და უფალი იყოს ჩვენი ფარველი. მივდივართ, კეცავთ, ფიქრობთ, უყურებთ და უყურებთ, რო იტყვიან. ეხლა ვიმყოფები ტეხასის შტატში 20-იან გზაზე და ცოტა ხანში მივარ დიდი ქალაქია დალასი. ეხლა ვფიქრობდი რა შემომეთავაზებინა თქვენთვის და ასეთი რაღაცა ვიფიქრე რა, წარმოგიდგენთ ეხლა, ტეხასის ეს ტრამალები, ხო, ესეთი ლანდშაფტია, სულ მიდიხარ და უცბად მოხდები ქალაქში, რომელიც ხიდებით არის ცნობილი. იმდენი გადაჯაჭვური, იმდენი გადახლართული ხიდია. ჩვენ ეხლა მოვიდეთ ძღოლები, ვერ იდებით ხოლმე კვირის შუა დღეებში მან სიარულს. და სუცილოთ ხოლმე ვერზე გავუვაროთ და ავლითი გზით, იმიტომ რომ საცობებია და დიდი დრომი აქვს რა. ეხლა კვირაა და ლოგიკაში ხალხი ისვენებს ან სამსახურში არ მიდის და ეს 20-იანი გზა, რომელზეც ჩვენ ვიმყოფებით, გადის ამ ხიდების, ასე ვთქვათ, ცენტრში. გავივლით ამ ცენტრალურ ადგილს, სადაც 3 სართულიანი, 4 სართულიანი ერთმანეთში გადახლართული ხიდებია. საჰაერო ხიდებს ვეძახით ხოლმე და ძალიან შთამბეჭდავია და აქედან გამომდინარე მეც ხომ მინდა რომ თქვენ ცოტა რაღაცა შეიცნოთ ეს რასაც მე ხედავ ყოველ შემთხვევაში და უყურებ და შეძლებით დაგვარად თქვენს რომ შეიცნოთ რა ამ ხიდების და შეცნობას რას გულისხმობ რომ ეხლა მაინც ამერიკელებს უყვარს ხიდების შენებლობა თავისი კონსტრუქციული, თავისი ინჟინერული გადაწყვეტილებებით და მაგაში თამბეჭდავია თან მით უმეტეს რომ ასეთი ქალაქი როგორც დალასი სხვა ქალაქებში, სოფლიოს სხვა ქალაქებში მე არ მეგულება ამდენი გადასასვლელი ხიდები და მე ინტერნეტშიც გადავიკითხე და მართლაც დალასი ყოფილა პირველი ამ ხიდების რაოდენობაში რა. თვითონ ტეხასელებსაც უყვართ ხოლმე აი სადაც არ უნდა მიხვიდე ქალაქებში რასაც გადასასვლელი ხიდები, ანუ საჰაერო ხიდებით არის თუ გადატვირთული და ეს დალასი ხო არის და არის. მოგეხსენებათ ეხლა ჩვენ ისტორიულად დალასი ქალაქი გვახსოვდა ყოველთვის ჯონ კენედის მკვლელობის ადგილი და მეც ეხლა ახალგაზრდა რო ვიყავი და სანამ ამერიკაში მოხდებოდი, დალასზე რო წავიდო და ლაპარაკი თავისთავად ეს კენედის უმაკი ამომიტივტივდება ხოლმე თავში ამომიტივტივდებოდა ხოლმე და ეხლა ამ ბოლო დროს უკვე კენედზე იმდენად არ მახსენდება რამდენჯერაც ეს ხიდების ჩახლართული ხიდების რთული კონსტრუქცია. ეხლა ცოტა ხანში მივართ, დაიწყება და ჩვენ როგორც ვიცით ხოლმე მე დაგტოვებ თქვენ ასე ვთქვათ ჯორჯი საჭესთან, რუთან და შეძლებთ დაგვარად გადავიღოთ ის ხიდების ეფექტური ხედვა, რასაც გულისხმობ, რომელიც თავისებურ ემოციას იწვევს და გაგიზიარებთ ჩემსა და თქვენ სხვა რაღაცას დაბეჭდილებას მიიღებთ და მე შეიძლება ერთმანეთს გაუზიაროთ შთაბეჭდილება. დიდი ქალაქი გველოდება დალასი და მეთქი ახლა საცობი მაინც თავს ვიზღო ხოლმე რომ საცობი არ შეხვდეს და წინასწარ ზოგჯერ არის ხო ბოდიში ახლა ზოგჯერ ხო არის ახლა ფიზიოლოგიური მოთხოვნა გაქვს და იმ საცობში რო ხდები არ არის სასურველი და აი ახლა გავჩედი ახლა აქ რესტორანში და ნახეთ რა შევამჩნიე ნახეთ watch for snakes აი ეს ჭრიალა გველებით არის სავსე აქაურობა და რო დადიხარ თუ ახლა იყურეთო რომ სადმე არ შეგთოს უცბად დავიწაბე გამახსენდა ჩემი მოგონებები და ჭრიალა გველი აი ნახეთ ამ სიცხოა რა მე ხო გახსოვთ ადრე მოვყევი რომ აი ესე რომ მივდიოდა აი ესე წამომიდგა და გული გამიდგა ნახეთ ამ ხელა ისაა რა ეს რო შეგხვდება აი ეს არის კოდი ვაგიში და აი მას ათამაშებს და განიშნებს რა და ჭრიალა ხმა აქვს და ახრივ კარგია მაგრამ რო დაინახავ შემზარავია ნამდვილად. რა საინტერესო ის არის.
Storm shelter, rotor rain catcher, წყლის brick. უყურეთ ეს რაღაცა დამცავი ყოფილა. Come on in. არის ეკლამა turbo brake. Storm shelter, ქარიშხალი რო ამოვარდება, შემოდით ხო? Rotor rain catcher. აჩვენ რეკლამას უკეთებენ თავის რესტორანს, აბა რა არის ამისთანა. ვა. მაცა რა კაია, საინტერესოა. აქ ისტორია წერია გზების. და ნახეთ რა საინტერესო. ნამაზი მანქანა ძველებული. ვა. როგორ მანქანები დადიოდნენ. Chariots 1925 წლის მოდელია. ძროვა სად ქონდათ კაცო? როგორ შემოდნებით დადიოდა. სუპერ გარემონტებულია, მაგრამ იქნებოდა ეს ჯაგაჯუგით. ოპა. აიც ტექნიკა. როგორ განვითარდა რა. როგორ გზებზე დადიოდნენ, გრუნტიან გზებზე. Pip. Opa. რა მაგრა თამაშებს რუს. Please do not touch or claim or Ford models. Ford-ი ყოფილა, Ford-ი. კაი, წავიდეთ, მივხედოთ ჩვენსათვის. ოღონდ მანქანა რო გადმოხვა, ძალაუნდებათ უნდა შეხედოთ საბურავებს რაღაცა წვე ჩვეულებრივი მომენტია. ჩვევა უნდა მომავალ მძღოლება ყოველთვის ჩვევათ უნდა კონტეს რა, იმიტომ ყოველთვის შეიძლება რაღაცა თავი რო დაიზღვიო ტექნიკური დარღვევებისაგან უნდა გადაავლო თვა. წავედით ჯორჯ, წავედით. ესე იგი ტეხასის ქალაქებში რომ მოდიხარ, ყველგან აი ესეთი ხიდებია რა. აი პატარა დიდი ძალიან უყვართ რა, ამით სიძლიერეს გამოხატავენ ხოლმე რა. მაგრამ ჩვენ დალაში არა ვართ მისულები. ჰაეროვან ხიდებს ვეძახი ამებს რა. მარცხნივ, მარჯვნივ. ნუ გადასასვლელი ხიდებია, ესტაკადებია რა. ეს ჯერ კიდევ გარეუბნებია. მთელი გარეუბნები აი ესეთი გადასასვლელებით არის სავსე რა ხა ტრაილერი რომ სიმაღლეზე ივლის. ეს ავტობუსი. ესე კვირა დღეა და მაინც რა მოძრაობაა. აი იმედია აი ესეთ შუა კვირის დღეებში, სამუშაო დღეებში, აი ეს 1 2 3 4 გზა. ეხლა ეს გარეუბანია კიდევ. სულ გადატენილია ხოლმე და ნუ ერთი საშინელება დალაში რომ მოდიხარ, აი უნდა შეეცადო დღისით არ წამოხვიდე რა. აი ხა მე მაინც კვირა რო არის გავრისკე, ნუ გავრისკე არა, ნუ ეხლა ლოგიკურად რომ მიჟეროთ არ უნდა იყოს საცოლო. ისე იმდენი ხიდებია და აშენებენ. აი უკვე ფაქტობრივად აი მშენებლობის პროცესს უყურებთ. ახლა ეს ასე წდება, მე ალბათ ამაში ერთებენ იქითაში. 1.25 miles. Keep left to I-20 east. აი ვიცი ინჟინერული ისინი იცის, ალბათ მიხდება ხიმინჯები, ის მასალათა გამძლეობა. ეხლა მოუდა მოსვლა. აი მშენებლობები მიდის ხიდების. ქვემოთ ეტყობა რკინის შველეს ვეძახი, დიდი რკინაზე და მე რკინაზე ანუ შველეზე უკვე აი მარშრუტთან მარჯვნიდან ჩას, მე კეთდება ბეტონის კონსტრუქცია და მე იმაზე კეთდება გზა. მოწმეები
ხიდის დაბადების მოწმეები ხდება. თავიდან ასე იქნება და მე ალბათ ასეთ სახეს მიიღებს რა. ეს უკვე პატარა დაბალი ხიდია. ჯერ კიდევ გარეუბნებში ვართ მეგობრებო, ჯერ კიდევ ცენტრამდე არა ვართ მისულები, წარმოიდგინეთ მე. ფაქტობრივად არცეთ ამერიკულ ქალაქებში კი არის ასეთი ხიდები, მაგრამ აქ ძალიან ბევრია რა, აი ძალიან ბევრია. აშენებენ და აშენებენ, აი აგერაც არის. ორი ბოძია დარჩობილი და მე ალბათ აქიდან იმას შეაერთებენ დასაწყისიას. წინა ვიდეოებში ხო ვილაპარაკეთ, რომ ტეხასის შტატს აქ ეს რაღაცნაირად შინაგანი სეპარატისტული მოთხოვნები და როცა იძაბება ხოლმე მდგომარეობა, მაშინ ზოგჯერ გამოხატავენ ხოლმე, მაგრამ აქეთ რამხელა დროშაა, ეს არის ტეხასის შტატის დროშა და სულ აი ესე გამოფენა უყარდხო ხა მართალია გვერდზე ამერიკის მთელი ქვეყნის დროშა უდგას, მაგრამ გვერდზე ეს ამერიკის ტეხასის დროშაც გვერდზე დგას. შინაგანად მაინც აქვს ეს მოთხოვნა, რომ რაღაც გამოიყვან ამერიკას რა. გამოვუვათ, არ გამოვუვათ, ვინიც. ეხლა ზოგჯერ ფიქრობ ხოლმე, ეხლა გარეუბნებში რა თუდად ამდენი საჰაერო ხიდები, მაგრამ მე რო დავაკვირდი, აი დიდ ქალაქებს რო უახლოვდები საერთოდ, ხო? ძალიან ბევრი შუქნიშნებია. ეხლა ამ ხიდებიდან ეს ხიდები რო არის უკვე ბლომად, აი რამდენი ხანი უკვე შუქნიშანზე მოვდივარ და შუქნიშანი არ შემხვედრია რო იტყვია რა. ფაქტობრივად კაი რაღაცაა რა. President George Bush Turnpike. ეს გზა ჯორჯ ბუშის უფროსი პრეზიდენტის ბუშის სახელობის არის რა. ცოტა იქით რეიგანის ის იყო გზა. აი ნახეთ, აი კვანძი როგორ იჭრება ხიდების საშუალებით. მაგრამ კიდევ მეორდები მეგობრებო, ჯერ ქალაქში არ ვართ მოსულები. ამაზე ეთქვიან შუქნიშნებს მოგანატრებსო რა. ჯერ სად არის კიდევ არ არის დალასი სად არის? გაზე, თუმცა გვერდზე გავდივართ ხო. ცენტრი იქით არ, მაგრამ მე როგორც ვიცი, იმენა ზუსტად იმაზე გავველით იმ ხიდების ყველაზე დიდი ბუჩქი დავარქვა, თუ აი ბევრი ნაკადი რო არის ერთმანეთთან რა, როგორ ვთქვა, ბუჩქი თუ ბუჩო უსრა და ქართულად როგორ არის? ანუ ბუჩქი დავარქვათ რა, ხიდების ბუჩქი სადაც არის. ცოტა დავეჭდე ჩვენი ცოტა გვერდიდან ულით, მაგრამ დალასი ცენტრი აგერ არის. იმედია მათ მოვხდებით რა. დიდი ხანი არ ვქონდა და არ მახსოვს ზუსტად. ესე იგი მეგობრებო, ჩემი ეჭვი გამართლა რა. ხედავთ რუკაზე დალასი აქით არის და მე 20-იან გზაზე ვარ და უნდა 30-იანზე უნდა გადასულიყავ, რომელიც პირდაპირ აი ამ ცენტრში, ქალაქის ცენტრში, ხედავთ დალასი რო აწერია. მანდ გადის და მანდ არის ეს აქვიებას. ხიდების მთელი გროვა რა. აი ჩვენ მარჯვენა მხარეს მივუყვები და დალასი მარცხნივ. ვერ მოვტვინე. ასია, გინდა რაღაცა დაგეგმავ და პატარა შეცდომა და როგორ ამბობენ ხოლმე, მინდოდა კარგი და გამოვიდა როგორც ყოველთვის. ვერ გამსაძვრე, ვერა, იმიტომ აქეთ ხშირად რო არა ვარ, უსვათ ვერ მოვტვინე რა, მაგრამ არა უშავს ხო მეგობრებო.
შემდეგში გამოვასწორებ და მოხდები მყიდების ცენტრში. შეუძლია კი რა თავარია საცობებში არა ვარ და დალას გვერდიდან ავარეთ და მივდივართ სხვა მიმართულებით. აი ხა ისე ქალაქარეთ გამოვედი და მივდივართ დასავლეთისკენ. აფსოს, აი ესეთი ხიდების თელი 6-7 8 სართულიანი ხიდებია ის ცენტრში, მაგრამ არაოშად მოხდებით. ჩვენ როგორავად მეგობრებო, თავარია მოვინდომო და ყველაფერი შეგვისრულდება. ხუასია მეგობრებო. არაუშავს. შემდეგში ნახავთ ამ ხიდების როვას. კიდე დაგემშვიდობებით მეგობრებო, ყველას გისურვებთ წარმატებას, ბედნიერებას და რათავარია კარგი განწყობა არ მოკლებოდეს. ერთი იმით გავიმართლებ, რომ წინასწარი გეგმით არ მოვდიოდი და უბრალოდ გადავიღეთ ის, რასაც ქვია ბუნებრივობა და ნატურალურობა. რათავარია რას იზავ ახლა ცოტა ის რაც გვინდოდა არ მოხდა, მაგრამ სამაგერო დაგე საცობები არ არის და შეუდგები ჩემს საქმიანობას თავისუფლად. კარგად შევხვდებით, იმედია მომავალ საინტერესო ვიდეოებში.